26 მაისი საქართველოს ისტორიის ახალი ფურცელი არის. ვიდეო, რომელსაც ახლა მაყურებელი ნახავს და თქვენ ნახავთ, არქივმა შემოინახა და იმ დღის მოვლენებს ასახავს, როცა ქვეყანამ დიდი ბრძოლის შემდეგ დამოუკიდებლობა გამოაცხადა და ქვეყანა განთავისუფლდა, ასე ვთქვათ. ამ დღეს ამიერკავკასიის სეიმმა დილით კავკასიის მეფის ნაცვლის ყოფილ რეზიდენციაში თავისი უკანასკნელი სხდომა ჩაატარა და ამიერკავკასიის დემოკრატიული ფედერაციული რესპუბლიკა დაშლილად გამოაცხადა. იმავე დღეს, იმავე დარბაზში 4 საათსა და 50 წუთზე ჟორდანიას თავმჯდომარეობით საქართველოს ეროვნული საბჭოს სხდომა შედგა. სწორედ აქ წაიკითხა ნოე ჟორდანიამ დამოუკიდებლობის აქტის საბოლოო ვერსია, რომელსაც ამბობენ, რომ მთელი ხანის განმავლობაში ცვლილებები შექონდა აი ამ დოკუმენტში. საქართველოს ეროვნულმა საბჭომ 5 საათსა და 10 წუთზე ერთხმად დაამტკიცა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი და ეს ტექსტი იმ დღეს ქვეყანას მეფის ნაცვლის სასახლის აივნიდან ამცნეს. საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი ორი ნაწილისგან შედგება. პირველ ნაწილში მოთხრობილია, თუ როგორ აირჩიეს საქართველოს დამფუძნებელი კრება და როგორ ადასტურებს იგი საქართველოს ეროვნული საბჭოს მიერ გამოცხადებულ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. მოდით ნახოთ ეს დოკუმენტი, ძვირფასი და ისტორიული დოკუმენტი. საქართველოს დამფუძნებელი კრება არჩეული პირდაპირი თანასწორი ფარული და პროპორციული საარჩევნო სისტემით ორივე სქესის მოქალაქეთა მიერ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის პირველი ნაწილი, რომელიც წავიკითხე გამოცხადებულ საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ აქტს. მეორე და დეტალურად აღწერილია, რითი იხემძღვანელეს მაშინ. დოკუმენტის მეორე ნაწილი კი 1900-ი, ეს მეორე ნაწილია, აი საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ქვეშ, რასაც მე უკვე ხელმოწერები ახლავს, 1918 წელს მიღებული აქტის ტექსტი მეორეს. ქვეყანამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა და ეს დიდი სიხარული ჩვენმა მხარდამჭერმა ევროპის ქვეყნებმაც გაიზიარეს. რაღა თქმა უნდა, სწორედ მართი მხარდაჭერის პირობა უძღოდა წინ საქართველოსთვის ამ მნიშვნელოვან თარიღს. ერთი საინტერესო ადამიანის ხმას ინახავს რადიო თავისუფლების არქივი, გენერალი კვინიტაძე. ეს არის 1968 წლის ჩანაწერი, სადაც საქართველოს ეროვნული გმირი გიორგი კვინიტაძე იხსენებს, რა ხდებოდა იმ დღეს ჯარში, როცა დამოუკიდებლობა გამოცხადდა და ვრცელ ინტერვიუს ლოცვით ასრულებს, რომელიც 95 წლის გენერალს ბავშვობიდან ერთი გლეხისგან დაამახსოვრდა. ეს ლოცვა პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ უფრო სურვილს გავს, თუ როგორი უნდა იყოს მას საქართველო და ქართველები. მოდით ეს ვიდეო მოვისმინეთ. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქვეყანას ბედი და ბედნიერება. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქართველებს სწავლა და მეცნიერება. ღმერთო, ჩაუდე მათ გულში ძმობა და სიყვარულია, რომ გაუწონ ერთმანეთს სამსახური. ძირითადად ამ ტექსტის შინაარსი, რა თქმა უნდა, ერთმანეთის გვერდში დგომა და ერთმანეთის სიყვარულზე ქადაგება დიდი ისტორიის მქონე გერნერლისგან. 1919 წლის თებერვალში საქართველოში პირველი საყოველთაო დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა. მოსახლეობამ პირდაპირი წესით აირჩია საქართველოს დამფუძნებელი კრება. საკანონმდებლო ორგანოში მაშინ 4 პარტია მოხდა. არჩეულ დეპუტატებს შორის 5 ქალბატონი გახლდათ და აი ისინი ეკრანზე: ელისაბედ ნაკაშიძე ბოლქვაძე, ანა სოლოღაშვილი, მინადორა ორჯონიკიძე, ტოროშელიძე, ელეონორა ტერ-ფარსეგოვა მახვილაძე და ქრისტინე შარაშიძე. ეს ის პერიოდია, როცა მსოფლიოში ქალს არათუ დეპუტატობა არამედ ხმის მიცემის და არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ აქვს. ამ 5 დეპუტატიდან საქართველოს გასაბჭოების შემდეგ 2 დახვრიტეს, ნაწილი გადაასახლეს, ნაწილს ოჯახის წევრები დაუხვრიტეს და ასე შემდეგ. ეს უმძიმესი ისტორია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი და აღიარებული ფაქტია, რომ სოფლიოში პირველი მუსლიმი ქალი თანამდებობაზე სწორედ საქართველოს დამოუკიდებელ რესპუბლიკაში მოვიდა. ეს ფარიხანუმ სოფიევა აღახლავთ, არჩევნებში გამარჯვებული პირველი მუსლიმი ქალი საქართველოდან, აზერბაიჯანელ ეროვნების მუსლიმმა ქალმა ფარიხანუმ სოფიევამ პროპორციულ სიებს აჯობა და თბილისის სამაზრო ერობის მეხუთე ხმოსანი გახდა ყარაიაზის ოლქიდან. ამ ფაქტს თურმე მაშინდელი პრესა დიდი სიხარული შეხვედრია, თუმცა სამწუხაროა,
მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სტატია მიუძღვნიათ, მისი ერთადერთი ფოტო შემოგვჭა. ჩვენ დიდი სიამაყით ვაცხადებთ, რომ სოფლიოში პირველი მუსლიმი ქალი, რომელიც თანამდებობაზე მოვიდა, ფარი ხანუმი გახლავდა, დღევანდელი ტერმინოლოგიით, რომ თქვა, საკრებულოს წევრი იყო მაშინ. მნიშვნელოვანი იყო ახლა დამოკიდებლობა გამოცხადებული ქვეყნისთვის მეგობრების როლი უკაცრავად და ევროპული ქვეყნების დაპირებული დახმარებები. მართლაც დიდი წვლილი შეიტანეს ამხრივ გერმანიამ, საფრანგეთმა, ინგლისმა, იტალიამ და დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას განსაკუთრებით ეს ორი ადამიანი ახსოვს. ესენი დაძმა უორდროპები არიან, ახლა ფოტოზე გამოჩნდება. ძმან ოლივერმა მართლაც დიდი წვლილი შეიტანა ორი ქვეყნის ურთიერთობაში და მეტიც. მან საქართველოს და წმინდა ნინოს პატივისცემის ნიშნად შვილს ნინო დაარქვა და ცნობილი იყო ნინო უორდროპი, ოლივერ უორდროპის ქალიშვილი, რომელსაც განსაკუთრებით უყვარდა საქართველო. მარჯორი უორდროპმა კი ვეფხისტყაოსანი თარგმნა და ევროპას ქართული კულტურა და განათლება გააცნო. ქვეყანა განვითარები გზას ადგას, თავისუფლება მოპოვებულია, მაგრამ მეზობელ რუსეთს არ ზინავს და საქართველოს ოკუპაციისთვის ემზადება. ქვეყნის საზღვრის სხვადასხვა მონაკვეთზე მიმდინარე ბრძოლებს საქართველომ საბოლოოდ ვეღარ გაუძლო და 1921 წლის 25 თებერვალს რუსეთმა საქართველოს ოკუპაცია მოახდინა. ქვეყნის მთავრობა იძულებული გახდა ემიგრაციაში წასულიყო. მინდა ერთი მაშინდელი საგაზეთო სტატია წაგიკითხოთ, ანუ ოკუპაცია უკვე მოხდა, ბოლშევიკები უკვე შემოვიდნენ ქვეყანაში და ერთ-ერთ გაზეთში ასეთი სტატია იწერება. 1921 წლის მარტია. ქალაქ ბათუმში საშინელი სიძვირეა. ოთახის ქირა 4000 მანეთია. სამმარო მისადილოს 6000 მანეთზე მეტი უნდა გადაიხადოს. 10 მარს თუ პური 500 მანეთი ღირს და მჭადია სოცი, 4 დღეში იგივე პურის ფასი 700 მანეთამდე იზრდება. დღითი დღე ყველაფერი კიდევ უფრო ძვირდება და ეს რა თქმა უნდა საგანგაშო ამბავია იმ პერიოდში. 1921 წლის 18 მარტს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობამ, დამფუძნებელი კერების წევრთა ნაწილმა, გენერალიტეტმა და იუნკერებმა კონსტანტინოპოლის გავლით სამშობლო დატოვეს. მთავრობის წევრების ნაწილი ოჯახებით ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოებში გაიფანტნენ. ახამინდა გაჩვენოთ გემი სახელწოდებით ერნესტ რენანი, რომლითაც მთავრობამ საქართველო დატოვა და მთავრობასთან ერთად ქვეყანა დატოვა ქვეყნის მეჭურჭლეთ უხუცესის ექვთიმეთ აყაიშვილის მიერ წლობით აღწერილმა და შეგროვებულმა ქართულმა განძმა, რითაც ის საბჭოთა მმართველობის კლანჭებისგან, ასე ვთქვათ, გადაარჩინა არჩინა და დაიხსნა. სხვათა შორის საინტერესოა და აქვე მინდა განახოთ ერთი ფოტო, თუ როგორ გამოიყურებოდა ექვთიმე თაყაიშვილის სახლის აღწერა 1926 წელს კაცისა, რომელმაც მთელი ქართული საგანძური გადაარჩინა და თუ დააკვირდებით 37 პუნქტ ნივთს ტაფა ძირგახვრეტილი აი ესეთი ქონებით და სულ 42 ნივთია ექვთიმე თაყაიშვილის საკუთრება, რომელსაც მართლა საქართველოს განძი წლობით ებარა. შემდეგ მოკლედ ქართულმა პოლიტიკურმა ემიგრაციამ ბინა თავდაპირველად პარიზში დაიდო, 1922 წლის ზაფხულში კი დაბა ლევილში შეიძინეს პატარა მამული, საიდანაც არასდროს შეუწყვეტიათ ბრძოლა ქვეყნის საკეთილდღეო დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის. ლევილში დღესაც არის არაჩვეულებრივი სახლი, რომელსაც ქართული კერა ეწოდება და სულ რამდენიმე წამში სწორედ აი ამ ლევილიდან, სადაც უკვე ემიგრაციაში მყოფი მთავრობა ცხოვრობდა გიორგი კალანდია, ჩაგორთვება მისი მიმოხილვით. მანამდე ერთი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ. სულ ბოლო საქართველოს კულტურის მინისტრმა დაიწყო მოლაპარაკება ლევილის მერთან, ლევილის ქართველთა სასაფლაოს და მემორიალის რეაბილიტაციის საკითხებთან დაკავშირებით. ერთობლივი გადაწყვეტილებით ლევილის მამულის საფლავებზე საფრანგეთის სახელმწიფოსთან ერთად იზრუნებს საქართველოს სახელმწიფოც. უმემკვიდრეოდ დარჩენილი საფლავების მემკვიდრეობის მოძიებაში ფრანგულ მხარეს დაეხმარება საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო. თუ მემკვიდრეობა არ აღმოჩნდა, სახელმწიფო გააგრძელებს საფლავებზე ზრუნავ და ახლა მოდით ინტერვიუს ფრაგმენტი მოვისმინოთ.
سازهای می‌تاره بشه گایخسنا لیلیس ریگیت می‌آوره کارتولی فستیوالی روملیت ماشت ابوریا زالیان می‌نایدن ماشی شوده زمیت اسپورتسمنی دا خلوانی میگفتم منازلی او بس سیمبلوریارم سخمتی که آم پر می‌تدا اسب ایرولاد زایموبس از دایکوس مایس لیلیس ماموشی این پنزرم ریابیلیتاسیا 3 هکتاری تریتوریس شات اسید است خواشنو بنگه ببیس سرپید امید می‌دیناره پیروز ریکشی می‌میدادی دیمادلو بگذار و خدا چون سادرگ است دوپالس ساماگالی تو آدمی از سولیت مبرزوس چون میسابد کالباتون سنونگا پیداشوس چون تانرتاد قب نیستیس آسیب کالباتون یانوالی بگاشوس دا ایم آخالگذر دبست استودن دبست چون سام خد رو آدمیسا رومله بیت ارثی تیس منزل زم ماموشیت خوربنن دا تایانتی شمک مده بیس پروduct شودی کندک با سامودامود گناتاوسس ام استوریول پارکشی دیدی مدل با چون اسمم غرلبس موتک آلبس دکو این پروفسیونالس روملمات دریواندلی در اسرعیف سولاد آغنشنا یک سادات ساکرتولس تایی سپلبا مراوالی اتئولیت اسمانزل زینا خبودا تئلود بودا سوورنیت بیست سخن صبح بیو بی سخت کنس امشه خود رسی نیتیادی و چون گوگوتندا این مرد این میزسکامو روم لیلیس کارتفل تاساسا پلاو آریس میریس اگوتر باشی. ایس آراریس مامولیس نادزلی رکورد سه شیت لبا وین مس از آرمویت گینوس. دا آمید اومد میشنوگوانیا ویتودت نرآ پریبلم افسات لبا میریا کارتول ساسا پلاوس مولا پدرانو بیس نادزل شیفینایدن شوید قید روم سریوسو پریبلم افسات لبا. کنکرت ولاد که ایمشن تواشی رودسات سد آخلو بی توت خود سامد ساپلاوس مگالیت اگریس نمیرمارم از مربول بشه تامو مولبسته تلویزیون اسپلاو بی اوباترانو چون شب تازه ترتیس کش تامو مولبیس مجبور نشیموند زیلو با تا اسب و پلبا مولبیس بیسته تویتیس گانات زیلو با ویناین اسپلاو آریس آرنگ لب نشنلوانی است اولیولاد ویدره تواد مامولی امید اومد چون تاسو عالی بود پلیتروم ام اسپلاو بیس مولباترانو باشی مگه تسب پلبارم چون تسبیقت میری استان ارتد چارتو.